ამ ადგილას მხოლოდ ერთი გვარის ხალხი ცხოვრობს, ჭინჭარაულები. ულამაზესი ბუნებისა და კოშკების გარდა მათ კიდევ ერთი რამ აქვთ საერთო, ისტორიული ლეგენდების შატილელებზე. მთელი სოფელი ერთნაირად იბრძოდა. გმირები აქ იყვნენ, ყველა გმირი იყო თითქმის. ყველა ის როზე თოქს, ქალი, კაცი, ვისაც შეეძლო. 5000 ეს ახვერდი მაჰმედის ჯარი, რომელიც შამილის ნაიბს ყავდა, ესე იგი იმედად გამოგზავნილი აქ, რომ შატილი უნდა ეღო. ვერა იყო. ესე რომ სროლა ყოფილა იმ დროს, შემოვარდა საიდანღაცა გარედან მტრისგან ნასროლი ტყია, აისხლიტა რაღაცა და აკვანში ნაწოლს მოხვდა ბავშვი. და დედა უსხამდა ტყიას ქმარს, ის ცოლი რა. ხო და იმან გაიგო, დედამ გაიგო, რომ ის ბავშვი მოკვდა. ტყია მოკვდა და ქმარს არ უთხრა იმანო, ხელი შეიშლებო ბრძოლაში. გადააფარა იმას რაღაცა და სანამ არ დამთავრდა, ვერ გაიგო იმ კაცმა, რომ ის ბავშვი დაღუპილი იყო. სოფელ შატილში თითქმის ყველაფერს თავისი ისტორია აქვს. მითხულიდან და შატილის ხევიდან მდინარე წმინდა წყალი იღებს სათავეს. დღეს ამ მდინარეს ხევსურელები შატილურას ეძახიან. ეს კამკამა და სუფთა წყალი ომის პერიოდში მაცნეს ფუნქციას ასრულებდა. როცა მტერი მოდიოდა, იმღრეოდა და იმეთ გებულობდეს, რომ მტერ მოდიოდა და ზიდავდეს ყოველთვის წყალს. ესე იგი მარაგი უნდა ქონიყო, რომ არ შემოკლებიყო წყალი. რა ვიცი, რომ ხანი გაგრძელდებოდა, ახლა ბრძოლა ის არ იცოდეს და მაინც რაც შეძლო, სანამ მოვიდოდა მტერი, მანამდე წყალის მარაგი ჰქონიყო. სხვა ჰქონდა სახლში ყველაფერი. საუკუნეების განმავლობაში შატილის თემში მოსახლეობა საგრძნობლად მცირდებოდა. ერთ-ერთი მიზეზი იმ დროისთვის უკურნებელი სენის შავი ჭირი იყო. ამ დაავადებას კი ძალიან ცოტა თუ გადაურჩებოდა. როგორც გაჩნდა ეს შავი ჭირი, რა, იმ დროს გადარჩენილი ერთი კაცი ამდგა. წასულა აქედან. და მერე აქედან წასულებს შატილი შატილელებს უპოვიათ ის კაცი, შეხვედრია რა ბარში, რომ და იმას უთქვია, რომ მეო აქედან ვარო, შატილიდანო, ჩვენ სოფელს ერქო, სოფელთანო. ხო, რომელზეც ახლა მესაზღვრებიდან აქ არის ნასახლარები და ამას ერქო სოფელთანო. ხო და ორჯელო მზე მოდიოდა ვიქო. ხო და ეს რომ მზე რო აქედან ამოვიდა, ეს ფარავდა ეს ქედი და მერე გადიოდა იქიდან და იქიდან ორჯელ უყურებდა მზე იმ სოფელს. ის ვინ ციცოცხლის ბოლო წუთებს ითვლიდა, ისევ თავის თანასოფლელებს ეზრუნავდა, რომ შავი ჭირი მათაც არ გადადებოდათ. როცა იგუზნობდა ადამიანი, რომ ის ავადიყო რა და გადარჩენა აღარ შეიძლებოდა იმის, მოდიოდა და თვითონ დაწვებოდა იმ გამოშვებულ ქვებზე და ძირს გადააგდებდა, იმას ჩაიღებდა მკვდარს და თვითონ წვებოდა იმ ქვაზე. წამებში, წუთებში რაღაცა კვდებოდა უკვე, ეს დიდი ხნისა. ისე რომ ისტორია არ იწერებოდა მაშინ და იყო ზეპირსი ტყვიელი გადარჩება. აკლდამების კედლები შიშის განცდას ბადებს, ამ ადგილისევდა კი დღემდე შენარჩუნებულია.